ჩვენი გადაცემის ყველაზე მშვენიერი წევრი, შემოქმედებითი ჯგუფის მშვენება, მარგო ლუჩკო! მოდი, რა არის, რა სიმღერებს მღერი, რა არის? Что это за безобразие? სად იყავი მითხარი, აბა მოყევი. ჭინჭარი, ხო იცი რა არის? ჭინჭარი, კი. ჯინჭარი თუ ჭინჭარი? მან სხვადასხვა არის, ჭინჭარი სხვა არის და ჯინჭარი სხვა არის. ჯინჯარი გიდება? ხო, რა მერე, ვიცი რა არის მე. ესე იგი, მე ვიყავი ამ კვირაში ორ აქციაზე. კი ბატონო. ერთი არის ჭინჭარის აქცია, მეორე არის ღვინის აქცია. რისი აქცია? აა, ჭინჭარის, ესე. კოდოვე ნაზვანია, ხო? სად უფრო მოგეწონა? ესე იგი, შენ იყავი ღვინის ფესტივალზე და იყავი მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მოთხოვნის აქციაზე. სად უფრო მოგეწონა? იქით იყო მუსიკა, ბევრი ხალხი. სად? ჭინჭარზეც და ღვინოზეც, ხო? ხო, მაგრამ ღვინოში გვაძლევენ საჭმელს და სასმელს. აა, ჭინჭარში არ გაძლევენ? არა. ჭინჭარში გაძლევენ 7 წელს, ხო? მოკლედ, ჯინჭარი უფრო მოგეწონა, ჯინჭარი თუ ღვინო? აა, იცით რა არის, შედარებას ვერ გავაკეთებ. ვერა, ის სხვა არის, ეს სხვა არის. შენ თვითონ ჯინჭარი გაგისინჯია? არა, რა არის ჯინჯარი? კაი, მოკლედ რაღაცას მაბოლებ აქ. მე მოკლედ, მარგო ლუჩკო, როგორც უკვე გითხარით, იყო ღვინის ფესტივალზე და იყო მარიხუანას დეკრიმინალიზაციის აქციაზე. ჯერ ვნახოთ მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მოთხოვნის აქცია, შემდეგ ღვინის ფესტივალი შევადაროთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ეს ხო ცნობილი თემაა ღვინის მსმელების და მე არაფერ შუაში არა ვარ. მწერველების დაპირისპირება და შედარება. ვნახოთ რომელი ჯობია, სად უკეთესი გამოვიდა. მარგო ლუჩკოს რეპორტაჟი. ეხლა ვარ კანცელიარიის წინ, მსვანე ბოთოლის აქციაზე, მწვანე აქციაზე და უნდა გავიგო ადამიანების აზრი, რას ფიქრობენ დღევანდელ პოზიციაზე საქართველოში. როგორ ხარ? კარგად. რა შვებია? ნიანგს ხედავ? არა. აბა რა არის ზევით? არაფერი, მუსიკას ვუსმენ. ნიანგი თუ დაფრინავს? ნიანგი არ დაფრინავს. და რისთვის მოხვედით აქ? და მე მინდა გითხრათ, რომ ფხიზელი ვარ და ესეთ კითხვები. არა, არა, არა. ნიანგი თუ დაფრინავს? ხანდახან ნიანგიც დაფრინავს, თუ დაკავებული არ აქვს, საჰაერო ხაზი ბეგემოტებს. აა, მაგარია ძალიან. აა, ნიანგი არ დაფრინავს. ხა ადამიანებისგან განსხვავებით მან ვერ გააცნობიერა, რომ შესაძლებელია ფრენა. ნიანგი ალბათ დაფრინავს, კი. და სპილოს ხეზე ხტუნაობს, თუ საჭიროა. აბა რა. კონტროლის ნომერი ხომ არ გაქვთ? კი, 122. მართლა იცი? რა თქმა უნდა. დაურეკო? დაურეკოთ. პატრულის ნომერი თუ იცი? 111 ეს არის გაერთიანებული ყველაფრის, როცა რამე გჭირდება სასწრაფოდ დაწყებული პატრული დამთავრებული, ამიტომ დარეკეთ 111-ზე. პატრულის ნომერი არ იცი? პატრულის? პატრულის? არა. რატო? ბალახზე თუ გიყვარს ჯდომა? ბალახზე მიყვარს ჯდომა, კი. ბალახზე ჯდომა თუ გიყვარს? რომელ ბალახზე? მოდით ჩემთან ცოტა ხნით. მოდი უნდა ჩავწერო. ბალახზე თუ გიყვარს ჯდომა? ბალახზეც მიყვარს ჯდომა და ბალახსაც უყვარს. ვუყვარვარ მე. როგორ ფიქრობ, ვერტოლიოტები არიან ტანკის, დაღუპული ტანკების სულები? ბატონო? როგორ ფიქრობ, ვერტოლიოტები არიან დაღუპული ტანკების სულები? არ ვიცი, ესე სულების არ მჯერა, რომ რაღაცა ვიღაცის სული არის. შეიძლება ვერტოლიოტი არის ტანკის სხვა განზომილება. მეცხვარეს ჯოხით ხაზზე და წინ უძღვის თვალსა მიდის თალზე და. ვაიმე, სად წავიდა ზუსტად არ ვიცი. იქ სადაც ღვინო. ესე იგი, всё. ჭიქა მაქვს, ღვინო მაქვს. ესე იგი მითხარ, მაგ დღე გძელეთ. ლექსით? რვა ნომრი თუ ლოთობ ცაზე მთვარე მშუქი დალეა, ელიზე შარეთია ზამბარე ღვინით მთვრალეა, შარაფის მუზა გამოვცადე დიდი ხანია, თუ გავაფრინე ჩემო სიცოცხლე შენი ბრალია. Do you drink wine in women's shoes? Have I ever drunk wine in women's shoes? I possibly could, but I've never drunk out of a no. რომელი სასმისიდან ყველაზე განსაკუთრებულ სასმისიდან სვავდი ღვინო? თასიდან არის კარგი. ქალის ფეხსაცმლებიდან ცდილობდი? არ გამისიჯავს. რატო? ვცადოთ? მიდი აბა. ეხლა ვცადოთ? ცოტა კი. კი. რავი, კარგი ვცადოთ. რომელი უცხო საცხისიდან სვავდით ღვინოს? აი ეს ფეხსაცმელებიდან ან რაღაცა. ჭიქა. მხოლოდ ჭიქა. ხო. აი კანცით არაფერი ესეთი. ა კანწი დამილევი ახლა. მაგრამ უცხო რაღაცა ლამპის შუშა. კანწი ყველას დაულევი. აი ორი ჭიქა ერთად მაგალითად. ღვინო დუდუკი და ქალები არ მოგვიშალოს სრულ მამრებს ღმერთმა.